უკვე თითქმის 1 საუკუნეა, რაც კვანტური ფიზიკა სუბატომურ სამყაროებს გვიხსნის პრინციპებით, რომლებიც ბევრ შემთხვევაში სცილდება კლასიკურ გაგებას. ამავდროულად ნეირომეცნიერება ცდილობს ჩაწვდეს თავის ტვინის არქიტექტურას, ნეირონულ ქსელებში დაშიფრული ინფორმაციის პროცესირებას და ცნობიერების წარმოშობის მექანიზმებს. ამ ორ დისციპლინას კვანტურ ფიზიკასა და ნეირომეცნიერებას ისტორიულად განსხვავებული პოზიცია ეკავა. თავის ტვინის მუშაობის გაგება დიდწილად კლასიკურ ფიზიკასა და ბიოქიმიას ეფუძნებოდა, ხოლო კვანტური მოვლენები მიკროსკოპულ დონეზე მოქმედ გარკვეულ ასპექტებად მიიჩნევა, რომლებიც მაკროსკოპულ თბილ ქაოსურ გარემოში იშლება. თუმცა დღეს, როდესაც მეცნიერული აზროვნება წინ მიიწევს, ჩნდება კითხვა, რომ შესაძლებელია თუ არა ტვინის მუშაობა და ცნობიერების ფენომენი ნაწილობრივ კვანტური მექანიზმებითაც აიხსნას. კლასიკური ნეირომეცნიერება სრულად საკმარისი ჩანდა ელექტრული აქტივობის და ნეირონული აქტივობის ასახსნელად. მოქმედების პოტენციალები, იონური არხები, სინაფსური გადაცემა, ყველაფერი ეს წარმატებით ჩნდებოდა ელექტროქიმიური, თერმოდინამიკური და კლასიკური ფიზიკის ჩარჩოებში. თუმცა სუბატომურ დონეზე სურათი სხვაგვარია. ისეთი ელემენტარული ნაწილაკები, როგორებიც არის ნეიტრონები და სხვა ფუნდამენტური ნაწილაკები, თანაბრად ფლობენ ტალღურ და ნაწილაკოვან ბუნებას. მათი მდგომარეობა პრინციპულად გარემოს დაკვირვების შედეგად ცხადდება. შესაბამისად, კითხვა შემდეგია: რამდენად არის შესაძლებელი, რომ ის თავის ტვინის ისეთი უნიკალური მახასიათებლები, როგორიც არის მაგალითად ცნობიერების წარმოშობა, ფუნდამენტურად უკავშირდებოდეს ასეთ კვანტურ პრინციპებს. ამ კავშირის კვლევაში ერთ-ერთი აღსანიშნავი სამუშაო ეკუთვნის სერ როჯერ პენროუზსა და სტიუარტ ჰემეროვს. მათი ორკესტრირებული ობიექტური რედუქციის თეორია ამტკიცებს, რომ თავის ტვინის მიკროტუბულებში, იგივე ცილოვან სტრუქტურებში, რომლებიც აქამდე მარტივ საყრდენ გიდებად მიიჩნეოდა, შესაძლოა კვანტური სუპერპოზიცია და თანმიმდევრულობა მიმდინარეობდეს. ეს თეორია ამტკიცებს, რომ თავის ტვინის მიკროტუბულებში მიმდინარე კვანტური ორკესტრირება განსაზღვრავს იმ ინფორმაციის ტიპს, რომელსაც ნეირონული ქსელი ამუშავებს. პენროუზისა და ჰემეროფის აზრით, ცნობიერება ან მისი ნაწილის გენერირება შეიძლება უკავშირდებოდეს ისეთი კვანტური პროცესების რედუქციას, დაშლას, რომელიც გლობალური მასშტაბით აყალიბებს ისეთ ცნობისმოყვარე ფენომენს, რომელსაც უწოდებთ ცნობიერებას. ნეირონული კომუნიკაცია სინაფსებში ქიმიური ნეიროტრანსმისიით სრულდება. თუმცა ზოგიერთი თეორია მიუთითებს, რომ იონური ნაკადები, რომლებსაც სინაფსებსა და ნეირონულ მემბრანებში ვხვდებით, შესაძლოა კვანტური ტუნელირებით აიხსნას. ტუნელირება საშუალებას აძლევს ნაწილაკს გადაალახოს ენერგეტიკული ბარიერები, მაშინ, როდესაც ის კლასიკურ დონეზე გაუვალია. თუ ეს თეორია დადასტურდება, ეს შესაძლებლობას გვაძლევს ავხსნათ ნეირონული სიგნალის სისწრაფე და ეფექტურობა. მეორე მხრივ, ასეთი მიდგომა ფარდას ხდის ისეთ კითხვას, თუ როგორ ახერხებს თავის ტვინი ინფორმაციის დამუშავებას ისეთი ოპტიმიზაციით, რომელიც ჩვეულებრივ კვანტურ გამოთვლებს უკავშირდება. ტვინის აქტივობა მხოლოდ სინაფსურ გადაცემასა და მოქმედების პოტენციალზე არ არის დამოკიდებული. ელექტროენცეფალოგრაფიული და სხვა ნეიროფიზიოლოგიური გამოსახვის საშუალებებით აღმოჩენილი თავის ტვინის ტალღები, ალფა, ბეტა, გამა რიტმები შესაძლოა მიუთითებდეს იმაზე, რომ არსებობს მასშტაბური თანმიმდევრული მოვლენები. ზოგიერთი თეორია ასკვნის, რომ ეს ტალღები კვანტური თანმიმდევრულობით არის გაცლიერებული. მეორე მხრივ, ამას შესაძლოა ახსნას, თუ როგორ იზოლირდება ან სინქრონიზდება დიდი ზომის ნეირონული ქსელი, რათა შეიქმნას გლობალური ინტეგრაცია, ცნობიერების ერთიანი გამოცდილება. ჩვენ უკვე ვიცით, რომ ბიოლოგიურ სისტემებში, როგორიცაა ფოტოსინთეზის, კვანტური პროცესები მართლაც მიმდინარეობს, აუმჯობესებს ენერგიის ან ინფორმაციის გადაცემის ეფექტურობას. თუმცა თავის ტვინი თბილი, უკიდურესად კომპლექსური და ხანგრძლივი კვანტური თანმიმდევრულობის შენარჩუნებისათვის არახელსაყრელი გარემოა. შესაბამისად, პირდაპირ მტკიცებულება იმისა, რომ თავის ტვინის მიკროტუბულებში ხანგრძლივი კვანტური თანმიმდევრულობა მიმდინარეობს, ჯერ არ მეგვიღია. თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ძიება უნდა შეჩერდეს. პირიქით, მაღალი გარჩევადობის მქონე ფუნქციურმა გამოსახულებებმა
ატომური რეზოლუციის კრიო ელექტრონულმა მიკროსკოპიამ. ულტრამგრძნობიარე მაგნიტურ-მეტრიულმა სენსორებმა შესაძლოა კარი გაგვიხსნას იმის გასაგებად, თუ აქვს თუ არა რეალური მნიშვნელობა კვანტურ ფენომენებს ნეირონულ დინამიკაში. თუნდაც ორკესტრირებული ობიექტური რედუქციის ამ მსგავსი თეორიები ნაწილობრივ მაინც გამართლდეს, ეს უკვე შეცვლის ცნობიერების შესწავლის პარადიგმას. წარმოგვიდგენია, რომ ნეირონული პროცესები, რომლებსაც აქამდე კლასიკურ საზღვრებში ვაყენებდით, შესაძლოა ფუნდამენტურად იყოს დაკავშირებული სამყაროს ყველაზე იდუმალ ფიზიკურ კანონებთან. ორკესტრირებული ობიექტური რედუქციის თეორია შეცვლის ჩვენს წარმოდგენას ცნობიერების შესახებ, ეს არა მხოლოდ ახლებურად გაგვააზრებინებს გონების არსს, არამედ ინსპირაცია გახდება ტექნოლოგიებისა და ახალი ალგორითმების შესაქმნელად, რომლებიც შესაძლებელია კვანტურ კომპიუტერებსა და ხელოვნურ ინტელექტში გამოყენებულ იქნას. მიუხედავად იმისა, დადასტურდება თუ არა ეს თეორიები, ისინი მაინც შთამაგონებელია. ისინი გვიყვება, რომ მსოფლიოში ჯერ კიდევ არსებობს თეთრი ლაქები, ეგრეთ წოდებული სამეცნიერო ტერა ინკოგნიტა, სადაც კვანტური მექანიკა და ნეირომეცნიერება შესაძლოა გადაიკვეთოს. ეს იდეები გვებიძგებს გავიფართოვოთ ჰორიზონტი და დავინახოთ, რომ შესაძლოა ცნობიერების საიდუმლო სულ სხვა სიღრმეში იმალება, სადაც კვანტური ფიზიკა, ინფორმაციის დამუშავება და ბიოლოგიური ინფრასტრუქტურა ერთმანეთს ერწყმის.